ეს კი სანტა მონიკის ფეხით სამოსიარულო უბანია, სადაც უბრალოდ ხანდახან ამოვნების მომგვრელია თვითონ ის ფაქტი, რომ შეხედოთ თუ როგორ ჩქებს სიცოცხლის პულსი. ხედავთ ამ ლამას ხეებს, როგორ არის გაყვავებული. ისეთი კარგი სუნია ამ ყველაფერს, ისეთი სურნელი აქვს, რომ გააფრენთ. ეს ძველი კინოთეატრი. აი, ესე არის გაფორმებული ყველაფერი. აქ მანქანები არ დადის, რა თქმა უნდა. დღეს შედარებით ცოტა ხალხია, იმიტომ რომ არის ორშაბათი. როგორც წესი, აქაურობა გატენილია. როგორ კარგად არის შერწმული ძველი და ახალი. ეს კინოთეატრი არის ძალიან ძველი შენობა, აქვე გადადის ახალ შენობაში. ეხედათ, ეს არის საცხოვრებელი ბინები. ძველი და ახალი. ხალხი უბრალოდ ისვენებს. საერთოდ ესეთი თავისებურება აქვს კალიფორნიას, ყოველთვის გონია, რომ ყველა დასასვენებლად არის აქ.